ღამის დარაჯი ლეოპოლდინო პირველ თოვლზე მიაბიჯებდა. მძიმედ, მსუბუქად, უხვად ბარდნიდა. სიჩუმე იდგა პირველი თოვლის და მხოლოდ ერთგან კრთალად განათებული ფანჯრიდან გამოსულ შუქზე თითქოს ოდნავ შრიალებდნენ ნათელი, გადიდებული ფიფქები. თოვდა. თოვდა. პირმოკუმული დაიარებოდა ლეოპოლდინო. უცხო სიმართლე ფარფატებდა ირგვლივ. პირველი თოვლის თეთრი სიმართლე და ლეოპოლდინომ ღამის მატყუარამ საათსდროულად დახედა და მაინც კრინტი არ დასცდენია. კარგი იყო. და მაინც ჰქონდა თოლს მისი სევდა. ფიფქებით შეკოწიწებული, თეთრი, უთქმელი. მარტო კაი იყო ლეოპოლდინო მორთულ ქალაქში და ფარანი დაუშვა. თავის ნაფეხურს იმ ფაფუქ თოლში ღონივრად ჩაჭედილს, ოდნავ ნაცრისფერს დააცქერდა და რომ გაიმართა, მხრებიც გაშალა. ეულად დააბიჯებდა სილამაზეში და გაამაყდა. თავი გადასწია, სახეზე ათოვდა. ხნეთ თამამად დაიარებოდა გათენებამდე. ყოველივე თეთრად გამჟღავნდა და თითქოს ალაგ-ალაგ დაბზარული ბინდის გასაფანტად ლეოპოლდინომ ფარანი მოისროლა, ხელები გაშალა, ღრმად შეისუნთქა ლაღი ჰაერი და თვალდახუჭულმა უცებ იყვირა. აგერ გათენდა და თოვლი მოვიდა! შეხედეთ! შეხედეთ რა ლამაზად ეშვებიან ფიფქები! განასაცოდაობა არ არის! სილამაზის მუზეუმში რომ არ იმყოფებიან ისინი.